გამარჯობა გოგონი. იცი რა მაინტერესებს? ძალიან მწვანილები გაქვთ? რა ვარ, ძალიანაც მაქვს და კიდევ უფრო მეტი რა ვარ მაქვს. გინდა? ხო, ქინძი ნიახო და პეტრუშკა მინდა. კი, ახლავე რა, ახლავე რა. აგერ თქვენ. ხო. ეს არის ეს. მადლობა. კიდე მინდა კარტოფილი. ხო და კიდე მინდა კომბოსტოც მინდა ერთი. კარტოფილი და ჩოგული. კი, აგერ ეს ჩაგილანე. ხო, რამდენი ის არის ყველაფერი? ჩემი. 18 ლარი არის ეს. მაგრამ რაღაცა მინდა რო გითხრა. ხო, გისმენ? დღეს საღამოს კაფეში რო დაგპატიჟო შეიძლება? მე? ხო, შენ აბა ხო. კი, ეგ შეიძლება. ანუ შეიძლება. ძალიან კარგი. მაშინ ვიყიდე კიდე ერთი 5 კილო ლობიო თუ არა 18 ლარი რას გვეყოფა კაფეში რა შენ. არა მგონია რო გვეყოფ. გვეყოფა რა არ გვეყოფა. შენ ბიჭო ხო არ გახველებს? მე არ მახველებს რა ვიცი. აბა სულ სამინე რა, მომეცი რა დროზე რა.